Kutaisis merve saďaro bibliotekaši, anatomia biologiaši. Sabunebis metqvelo saknebis uke chetsnobis miznit ghonisdzieba konkursi chatarda. Konkursi amjerat kerdzo skola kartuli skolis merve klaselta ori gundi ghebulobda monatsileobas. Konkursantebs testuri davalebebis shesruleba, crosswordebisa da illustratsiebis amoxsna, temis mokle prezentatsia da kapitnebs shoris blitz konkursis gavla evalebodat. Konkursi bibliotekis initsiativita da saganmanatseblo datsesebulebebtan gaformebuli ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე მოეწყო. კონკურსის მიზანი ახალგაზრდა თაობაში წიგნის პოპულარიზაცია და კონკრეტულ შემთხვევაში საბუნებისმეტყველო საგნების უკეთ შესწავლა. კონკურსის შედეგად გამარჯვებულები ორ ნომინაციაში გამოვლინდნენ და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. კონკურსის ყველა მონაწილეს სიგელები დაურიგდა. Ჩვენ ვატარებთ კონკურსს მოტივაციის ასამაღლებლად, საბუნებისმეტყველო საგნების სწავლის დონის ასამაღლებლად. მერვე კლასელები ღებულობენ მონაწილეობას, დამოუკიდებლობასაც ეჩვევიან, თავისით ლიტერატურასაც ეძებენ და ეჩვევიან აგრეთვე საზოგადოების წინაშე პასუხს და ყოველგვარ დატვირთულობას ეს კომპლექს მოიხსნიან ამით აუცილებლად. კერძო სკოლა არის ასეთი ქართული სკოლა. მისი მოსწავლეებთან ერთად ვატარებთ კონკურს ტურის სახით არის ეს ბიოლოგია ანატომიაში. გვაქვს ორი საპრიზო ადგილი, გამოვლინდება გამარჯვებული გუნდი. შემდეგ არის თვითონ კიდევ გამარჯვებულ გუნდებს შორის კონკურსი და ალბათ ისინი დანარჩენი ნაწილების სიგელებით დაჯილდოვდებიან, ხოლო ვინც პირველ ადგილზე გავა, კიდევ დამატებითი საჩუქრები აქვს ადმინისტრაციას გამოყოფილი ბიბლიოთეკას და ამავე დროს სკოლას.